ეს არის შოთა ნიშნიანიძის ლექსი. ორშაბათს გოგონა გავიცანი, გოგონა ნახატი ყალმისანი, მისი ღიმილი და დალალები სამშაბათს გამიხდა საფიცარი. ოთხშაბათს წერილი გავუგზავნე და თავს მოსაკლავად ვიმეტებდი, ჩემი გასაჭირი აუხსენი, ჩემი ეჭვები და იმედები, პარასკევს პასუხი მომივიდა. ვაიმე ბედო უკეთურო, დაბერებულ ხარო გნოლივითა, ცოლშვილს მიხედეო უბედურო. თეთრად გავათენე პარასკევი, ფიქსში გავატარე შაბათ-კვირე, თავმოჭრილი ვარ თქო, დავასხვენი ხო და თავის მოკლაც დავაპირე, გათენდა მეორე ორშაბათი, ისევ შემეფეთა ეს უღმერთო, ელვამ დამე არა კოჭებამდე, დილა მშვიდობისას გისურვებთო. მე ახლა თავის მომგვლელი ვარ. უნდა სხვანაირად ვძლიო სვებებს, მე ვიცი რაც ხაო ხერი ვარ, ლექსებს დავწერ და ვიოცნებებ. ღმერთია ჩემი მწყალობელი, მე კი ამ უღმერთოს მგალობ.